მე-11 მოწვევის პარლამენტი ოფიციალურად შეუდგა საქმიანობას. დეპუტატებმა დადეს ფიცი, არჩეულია პარლამენტის თავმჯდომარე. დღევანდელი სხდომა უხუცესმა წევრმა ვლადიმერ კახაძემ გახსნა. 2024 წლის არჩევნები კი შეაჯამა ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარემ. პირველ სხდომას ესწრება სიის პირველი ნომერი, ბიძინა ივანიშვილი. ვაგრძელებს სხდომას. დიდი მადლობა ასეთი სინქრონისათვის, ასეთი კარგი შეხმაკვილებული მუშაობისათვის, ორგანიზებულობისათვის. სიტყვას გადავცემ პარლამენტის დროებითი სამანდატო კომისიის თავმჯდომარეს ბატონ ირაკლი ქადაგიშვილს, რომელიც მოგახსენებს დროებითი სამანდატო კომისიის მიერ საპარლამენტო ფრაქციების უმრავლესობის წევრთა სიისა და ოპოზიციის წევრთა სიის რეგისტრაციის შესახებ. რეგისტრაციის საკითხს. ხოთ ბატონ ირაკლი ტრიბუნასთან. ბატონ თავმჯდომარე, საქართველოს პარლამენტის დროებითმა სამანდატო კომისიამ იმჟელა ამ საკითხებთან დაკავშირებით, ფრაქციის შექმნასთან დაკავშირებით მოგმართა და ამას გაგაცნობთ ახლა. საქართველოს პარლამენტის რეგლამენტის 50-ე მუხლის მესამე პუნქტის შესაბამისად მოგმართვა განცხადებით ფრაქცია ქართული ოცნების რეგისტრაციის თაობაზე. ფრაქციაში გაერთიანებულია პარლამენტის 80 წევრი. ფრაქციის ხელმძღვანელები არიან თავმჯდომარე მამუკა დინარაძე, თავმჯდომარის მოადგილეები: რამინა ბერაძე, ირმა ზავრადაშვილი, გენრიეტა წიწავა, დავით კოდუა, ედიშერ თოლორაია და ნოდარ ტურძელაძე. ფრაქციის წევრები არიან: ბიძინა ივანიშვილი, ირაკლი კობახიძე, ირაკლი ღარიბაშვილი, შალვა პაპუაშვილი, მამუკა დინარაძე, თეაწო ლუკიანი, ლაშა ტალახეძე, ვახტანგ თურნავა, მაკა ბოჭორიშვილი, გენო პეტრიაშვილი, მარიამ ქრივიშვილი, ანრი ოხანაშვილი, ნიკოლოს სამხარაძე, ეკა ჭიჭინაძე, შოთა ბერეკაშვილი, ლევან მახაშვილი, გიორგი გაბუნია, ლიკა შარტავა, აკაკი ალადაშვილი, არჩილ ბერიძე, ანზორ ბოლქვაძე, ვლადიმერ ბოჟაძე, ზაურ დარგალი, ზაალ დუგლაძე, ნიკა ელისაშვილი, გოჩა ენუკიძე, გიორგი ვოლსკი, ილია ინჯია, პაატა კვიჟინაძე, დათო კოდუა, ვარლამ ლიპარტელიანი, ზაზა ლომინაძე, სამველ მანუკიანი, ანტონ ობოლაშვილი, ზურაბ რურუა, დავით სონგულაშვილი, ირაკლი ქადაგიშვილი, ზვიად შალამბერიძე, ირაკლი შატაკიშვილი, დავით შერაზადიშვილი, ვასილ ჩიგოგიძე, გივი ჭიჭინაძე, გიორგი ჭყონია, გიორგი ხახუბია, ირაკლი ხელაძე, ვლადიმერ ხინჩეგაშვილი, გიორგი კახიანი, მაია ბიტაძე, ვიქტორ სანიკიძე, მარიამ ლაშხი, დიმიტრი სამხარაძე, ნინო წილოსანი, რატი იონათამიშვილი, დავით მათიკაშვილი, ვლადიმერ კახაძე, ირაკლი მეზურნიშვილი, სავალა მირზოევი, რამინა ბერიძე, სუმბათ კიურევიანი, ალექსანდრე ტაპადაძე, ალუდა ღუდუშაური, ირმა ზავრადაშვილი, ირაკლი ზარქუა, გივი მიქანაძე, გიორგი სოსიაშვილი, ნოდარ ტურძელაძე, ბეჟან წაქაძე, ალექსანდრე დალაქიშვილი, ისკო დასენი, ედიშერ თოლორაია, გოდერძი ჩამქსელიანი, გია ბენაშვილი, შოთა ხალაპარელი, გელა სამხარაული, გიორგი ჩაკვეტაძე, თენგიზ შარმანაშვილი, ირაკლი კირცხალია, გიორგი ბარვენაშვილი, გენრიეტა წიწავა, იმედა ნიკურაძე. ეს ცნობისათვის ფრაქციასთან დაკავშირებით. ამავდროულად მომართვა იყო უმრავლესობის შექმნასთან დაკავშირებით საქართველოს პარლამენტის რეგლამენტის 56 მუხლის პირველი და მეორე პუნქტების, აგრეთვე 96 მუხლის მე-11 პუნქტის შესაბამისად წარმოგიდგეთ საპარლამენტო უმრავლესობის წევრთა სიას. აგრეთვე გასნობებთ, რომ უმრავლესობის ლიდერია მამუკა დინარაძე. ამასთანავე საქართველოს პარლამენტის რეგლამენტის 96 მუხლის მე-13 პუნქტის შესაბამისად მოგთხოვეს უმრავლესობაში შემავალ წევრთათვის განისაზღვროთ პროპორციული წარმომადგენლობითი კვოტები. გასნობებთ, რომ 99 წევრისაგან შედგება უმრავლესობა, აქედან 80 წევრი არის ფრაქცია ქართული ოცნების წევრი და 9 უფრაქციო. უნდა ამოვიკითხოთ სიაც.
ბიზინა ივანიშვილი, ირაკლი კობახიძე, ირაკლი ღარიბაშვილი, შალვა პაპუაშვილი, მამუკა მდინარაძე, თეა წოლუკიანი, ლაშა ტალახაძე, ვახტანგ თურნავა, მაკა ბოჭორიშვილი, გენო პეტრიაშვილი, სოზარ სუბარი, მარიამ ქრივიშვილი, ანრი ოხანაშვილი, ნიკოლოს სამხარაძე, ეკა ჭიჭინაძე, შოთა ბერეკაშვილი, ლევან მახაშვილი, მიხეილ ყაველაშვილი, გიორგი გაბუნია, ლიკა შარტავა, აკაკი ალადაშვილი, არჩილ ბერიძე, ანზორ ბოლქვაძე, ვლადიმერ ბოჟაძე, ზაურ დარგალი, ზაალ დუგლაძე, ნიკა ელისაშვილი, გოჩა ენუქიძე, გიორგი ვოლსკი, ილია ინჯია, დავით კაჭარავა, პაატა კვიჟინაძე, დათო კოდუა, ვარლამ ლიპარტელიანი, ზაზა ლომინაძე, სამელ მანუკიანი, ანტონ ობოლაშვილი, ზურა ბრურუა, დავით სონგულაშვილი, ირაკლი ქადაგიშვილი, ზვიან შალამბერიძე, ირაკლი შატაკიშვილი, დავით შერაზადაშვილი, ვასილ ჩიგოგიძე, გივი ჭიჭინაძე, გიორგი ჭყონია, გიორგი ხახუბია, ირაკლი ხელაძე, ვლადიმერ ხინჩეგაშვილი, დიმიტრი ხუნდაძე, გურამ აჭარაშვილი, ირაკლი ბერაია, ეკა სეპაშვილი, ზაალ მიქელაძე, ვიქტორ ჯაფარიძე, გიორგი კახიანი, მაია ბითაძე, ვიქტორ სანიკიძე, მარიამ ლაშქი, დიმიტრი მახარაძე, ნინო წილოსანი, რატი იონათამაშვილი, დავით მათიკაშვილი, ვლადიმერ კახაძე, ირაკლი მეზურნიშვილი, სავალა მირზოევი, რამინა ბერიძე, სუმბად კიურევიანი, ალექსანდრე ტაბატაძე, ალუდა ღუდუშაური, ირმა ზავრადაშვილი, ირაკლი ზარქუა, გივი მიქანაძე, გიორგი სოსიაშვილი, ნოდარ ტურძელაძე, ბეჟან წაქაძე, ალექსანდრე დალაქიშვილი, ისკო დასენი, ედიშერ თოლორაია, გოდერძი ჩანხსელიანი, გია ბენაშვილი, შოთა ხაბარელი, გელა სამხარაული, გიორგი ჩაკვეტაძე, თენგი შარმანაშვილი, ირაკლი კირცხალია, გიორგი ბარვენაშვილი, გენრიეტე წიწავა, იმედა ნიკურაძე. საპარლამენტო ოპოზიციის წევრთა სია. ოპოზიცია შერჯერობით არ მოუმართავს ფრაქციის შექმნასთან დაკავშირებით, მაგრამ როგორც მოგახსენებათ, რეგლამენტით არის უმრავლესობა და საპარლამენტო ოპოზიცია. ოპოზიციის სია არევაძე მარიკა, აქუბარდია თეონა, ბაქრაძე ლაშა, ბოკუჩავა თინათინი, ბუაძე საბა, ბუტიკაშვილი გიორგი, ბუჩუკური ანა, გახარია გიორგი, გეგელია გრიგოლი, გოგიჩაიშვილი ლევანი, გოგოლაძე ანა, გოლეთიანი სოფია, დოლიძე ანა, ვაშაძე გიორგი, თავაძე ზაზა, თევზაძე თენგიზი, თურაზაშვილი ქეთევანი, იმედაშვილი გიორგი, კირთაძე გიორგი, კობერიძე ცოტნე, კოპალეიშვილი მაია, ორზაია თამარ, კუპრაძე ირაკლი, ლალიაშვილი თამარ, ლემონჯავა გიორგი, ლილუაშვილი ბექა, ბალაშხია ნანა, მეზრიშვილი ნათია, მელია ნიკანორ, ნაყოფია კობა, ნაცრიშვილი ანა, ნიკოლაიშვილი რამა, ზოქრიაშვილი კახაბერ, რაფიაშვილი დათუნა, სამადაშვილი სალომე, სამნიძე ხათუნა, სამუშია ლევა, სიჭინავა ბერდია, ფავლენიშვილი ირაკლი, ქავთარაძე ამი, ხაზუმოვი ოქტაი, ქემოკლიძე კახაბერ, ქოჩორაშვილი როინ, ყურუა ბორის, ჩიხრაძე ფიქრია, ცისკარიშვილი პეტრე, ცუცქირიძე ლევან, სქიტიშვილი დიმიტრი, ძიძიგური ზვია, წერეთელი გიორგი, წითლიძე ანა, ჭყონი ივანე, ხაბეიშვილი ლევან, ხაზარაძე მამუკა, ხერხეულიძე ეკატერინე, ხვადაგიანი ირაკლი, ხოშტარია ელენე, ჯაფარიძე ბადრი, ჯაფარიძე გაიოს, ჯაფარიძე ზურაბ გირჩი, ჯაფარიძე სოფიო. ეს გახლავთ ოპოზიციის სია. აგრეთვე საქართველოს პარლამენტის დადგენილების პროექტს წარმოგიდგეთ, საქართველოს პარლამენტის კომიტეტების წევრთა რაოდენობის განსაზღვრისა და პარლამენტის კომიტეტებში პროპორციული წარმომადგენლობითი კვოტების დამტკიცების შესახებ. 2024 წლის 26 ოქტომბერს არჩეულ საქართველოს მე-11 მოწვევის პარლამენტის კომიტეტის წევრთა რაოდენობის განსაზღვრისა და პარლამენტის კომიტეტებში ფრაქციათა და საპარლამენტო უმრავლესობაში შემავალ, უფრაქციო პარლამენტის წევრთა და საპარლამენტო ოპოზიციაში შემავალ, უფრაქციო პარლამენტის წევრთა პროპორციული წარმომადგენლობის კვოტების დამტკიცების მიზნით. საქართველოს პარლამენტი ადგენს: პირველი, საქართველოს პარლამენტის რეგლამენტის 27 მუხლის მეორე პუნქტისა და 28 მუხლის პირველი პუნქტის შესაბამისად განისაზღვროს საქართველოს პარლამენტის კომიტეტის წევრთა რაოდენობა. აგრარულ საკითხთა კომიტეტი 11 წევრი. ადამიანის უფლებათა დაცვისა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტი 11 წევრი. განათლების, მეცნიერების და ახალგაზრდულ საქმეთა კომიტეტი 11 წევრი. გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების კომიტეტი 11 წევრი. დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტი 11 წევრი. დიასპორისა და კავკასიის საკითხთა კომიტეტი 11 წევრი. ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტი 11 წევრი. თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტი 11 წევრი. იურიდიულ საკითხთა კომიტეტი 11 წევრი. კულტურის კომიტეტი 11 წევრი. რეგიონალური პოლიტიკისა და თვითმმართველობის კომიტეტი 11 წევრი. საგარეო ურთიერთობ
მდგომარეობათა კომიტეტი 11 წევრი, საპროცედურო საკითხთა წესების კომიტეტი 11 წევრი, საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტი 11 წევრი. გასაგებია ამასთან ერთად, რომ კოტები ამ 11 კომიტეტის 11 წევრი გადანაწილებული არის შემდეგი პროპორციით არჩევნების შედეგებიდან გამომდინარე: 7 არის საპარლამენტო უმრავლესობა შემავალი ქართული ოცნებისა და უფრაქციო პარლამენტთა წევრი, ხოლო 4 არის საპარლამენტო ოპოზიციაში შემავალი უფრაქციო პარლამენტთა წევრზე განკუთვნილი. როდესაც შექმნიან თუ შექმნიან ფრაქციებს, მაშინ თითოეულ 4 სუბიექტია გასული, თითოეულს თითო წევრი ექნება მომავალ კომიტეტებში. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ბატონ ირაკლი. მე ვისარგებლებ შეთხმები და დეპუტატებს მინდა გაგიზიაროთ ეს სიხარული და მიულოცო თქვენი სახელით და ჩემი სახელით მიულოცო ბატონ მამუკას უმრავლესობის ლიდერობა და ფრაქციის თავმჯდომარეობა. ვაგრძელებ. ადიცემულო კოლეგებო, ჩვენ ახლა გადავდივართ უმთავრეს საკითხზე. უნდა ავირჩიოთ პარლამენტის თავმჯდომარე. მოკლედ გაგასწრებთ პარლამენტის თავმჯდომარის არჩევის პროცედურას. საქართველოს პარლამენტის რეგლამენტის 17 მუხლის შესაბამისად, პარლამენტის თავმჯდომარის თანამდებობაზე ასარჩევი კანდიდატურის დასახელების უფლება აქვს ფრაქციას და უფრაქციო პარლამენტის წევრთა არანაკლებ 7-კაციან ჯგუფს. თქვენ გაითვალისწინოთ, რომ განცხადებები უნდა წარმომიდგინოთ წერილობით. რის შემდეგაც მე შევადგენ წარმოდგენილი კანდიდატურების სიას წარმოდგენის რიგიტობის მიხედვით. მოუსმენთ კანდიდატებს თითოეულს 20 წუთიანი რეჟიმით. პარლამენტის რეგლამენტი ასევე ითვალისწინებს კანდიდატებისათვის შეკითხების დასმას, პარლამენტის წევრთა, ფრაქციების წარმომადგენელთა გამოსვლებს. ის შემდეგაც გადავალთ კენჭისხრაზე. პარლამენტის თავმჯდომარის არჩევის შემდეგ შესრულდება საქართველოს სახელმწიფო ჰიმნი. გთხოვთ, წარმოადგინოთ პარლამენტის თავმჯდომარის კანდიდატურები. გაგასწრებთ ტექსტს. ბატონო ვლადიმერ, საქართველოს პარლამენტის რეგლამენტის 17 მუხლის მეორე პუნქტის თანახმად, საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის თანამდებობაზე ასარჩევად წარმოგიდგენთ შალვა პაპუაშვილის კანდიდატურას. როგორც მოისმინეთ, მაცივო კოლეგებო, წარმოდგენილია ბატონი შალვა პაპუაშვილის კანდიდატურა. საქართველოს პარლამენტის რეგლამენტის 17 მუხლის მესამე პუნქტის შესაბამისად, მე ვალდებული ვარ ვთხოვო თანხმობა წარმოდგენილი კანდიდატურას კენჭი იხაროს პარლამენტის თავმჯდომარის თანამდებობაზე. ვთხოვთ, ბატონო შალვა, მიკროფონში განაცხადოთ თანხმობა. ვთხოვთ, ჩაურთოთ მიკროფონი. მადლობა, ბატონ სხდომის თავმჯდომარე. თვითონ კოლეგებო, დიდი მადლობა ამ დობისთვის. თანხმობას ვაცხადებ ამ შემოთავაზებას. დიდი მადლობა. პარლამენტის კოლეგებო, პარლამენტის თავმჯდომარეობის კანდიდატს პარლამენტის პლენარულ სტუმაზე სიტყვით გამოსვლისათვის ეძლევა 20 წუთი. ამის შემდეგ თქვენ უფლება გაქვთ 2-წუთიან რეჟიმში შეკითხვით მიმართოთ კანდიდატს. ასევე უფლება გაქვთ 1-წუთიან რეჟიმში დაზუსტებისათვის მიმართოთ მასვე. კანდიდატს 20 წუთი ეძლევა პასუხებისათვის. კითხვა პასუხის დასრულების შემდეგ სიტყვით გამოდიან უფრაქციო პარლამენტის წევრები. თითოეული მათგანის გამოსვლის ხანგრძლივობა არ უნდა აღემატებოდეს 3 წუთს. უფრაქციო პარლამენტის წევრების გამოსვლების დასრულების შემდეგ სიტყვით გამოდიან საპარლამენტო ოპოზიციაში შემავალი ფრაქციების წარმომადგენლები, რომლებიც ესაც არ არკახლავან, და საპარლამენტო უმრავლესობაში შემავალი ფრაქციების წარმომადგენლები. ამ თანმიმდევრობით და პარლამენტის პლენარულ სტუმას მოასწრებენ თავიანთ პოზიციას წარმოდგენილი კანდიდატის თაობაზე.
გამოსვლებისათვის ფრაქცია შეძლება იმდენი წუთი, რამდენი პარლამენტის წევრიც არის მასში გაერთიანებული, მაგრამ არანაკლებ 15-ისა და არ უმეტეს 75 წუთისა. კანდიდატს ასევე ექნება დრო დასკვნითი სიტყვისათვის. იმ პარლამენტის წევრებს, რომლებსაც სურთ სიტყვით გამოსვლა, თხოვთ პარლამენტის თავმჯდომარის კანდიდატის გამოსვლის პერიოდში ჩაეწერონ სხდომის სამდივნოში. ტრიბუნასთან მიხმოვ ბატონ შალვა პაპუაშვილს. მადლობა ბატონო სხდომის თავმჯდომარემ. მოგესალმებით უფასო კოლეგებო, მოგესალმებით უფასო სტუმრებო, მივესალმები ჩვენს თანამოქალაქეებს ქვეყნის შიგნით და მის ფარგლებს გარეთ. მივესალმები ჩვენს თანამოქალაქეებს აფხაზეთში და ცხინვალის რეგიონში. და გავიმეორებ იმ სიტყვებს, რომლებიც სამი წლის წინ პარლამენტის თავმჯდომარედ არჩევისას ვთქვი. ეს პარლამენტი სრულფასოვანი იქნება მხოლოდ მაშინ, როდესაც ამ დარბაზში ჩვენთან ერთად აფხაზეთიდან და ცხინვალის რეგიონიდან არჩეული წარმომადგენლები ისხდებიან. მეგობრებო, ერთი თვის წინ საქართველოში საპარლამენტო არჩევნები გაიმართა. ამ არჩევნებზე ქართულმა ხალხმა გამოხატა თავისი თავისუფალი, პირდაპირი და მტკიცე ნება, თუ ვის ანდობდა მომავალი 4 წლის განმავლობაში ქვეყნის მართვის სადავეებს. ჩვენ ქართულმა ოცნებამ ზედიზედ მეოთხედ მივიღეთ ამ არჩევნების ნდობა და მე-11 მოწვევის პარლამენტში სრული უმრავლესობა მოიპოვეთ. მინდა მადლობა გადაუხადო ქართულ ხალხს, რომელმაც მორიგ ჯერზე ბრძნულად განჭვრეტა ვითარება, თავი არ მოატყუებინა არავის და მხარი იმ გუნდს დაუჭირა, მისი მთავარი საზრუნავით საქართველო და მისი თითოეული მოქალაქეა. განსაკუთრებული მადლობა მინდა გადაუხადო ქართული ოცნების გამოცდილ და მრავალ ბრძოლა გადახდილ გუნდს იმ ნდობისთვის, რომელიც პარლამენტის თავმჯდომარის თანამდებობაზე ჩემს წარდგენაში გამოიხატა და პირობა მოგცეთ, რომ ისევე როგორც მე-10 მოწვევის პარლამენტში, ახლაც ჩემი ფიქრი და საქმე მიმართული იქნება ქართული ხალხის ინტერესების ურყევად მსახურებისკენ. მე ვახსენე ბრძოლა და პირველ რიგში სურს აღნიშნო ის მართლაც უთანასწორო ბრძოლა, რომელშიც ჩვენ ამ არჩევნებზე შევედით და სახელოვნად გავიმარჯვეთ. თავისი სიმძაფრით, დრამატულობით თუ ამომრჩევლის აქტიურობით 2024 წლის არჩევნები არ ჩამოუვარდებოდა 2012 წელს მიღწეულ შედეგს. გარკვეულ ასპექტით კი ეს არჩევნები უფრო მნიშვნელოვანიც გამოდგა. დასრულებული პროცესის შემდეგ თანდათანობით ვაცნობიერებთ მოპოვებული გამარჯვების მნიშვნელობას. გამარჯვების, რომელმაც განამტკიცა და შეინარჩუნა განვლილი 12 წლის განმავლობაში მიღწეული ყველა შედეგი. ეს შედეგი წარმოადგენს იმ მყარ საძირკველს, რაზეც უნდა დაშენდეს ჩვენი და ჩვენი შვილების მომავალი. ჩვენ დავინახეთ, რომ საქართველოს მომავალთან დაკავშირებით ქვეყანაში ისევ არსებობენ ფუნდამენტურად განსხვავებული შეხედულების მქონე ჯგუფები. ქვეყანაში კვალმინდებულად არსებობენ პოლიტიკური რევანშისა და წარსულში დაბრუნების მოსურნე ძალები. ამ მხრივ განსაკუთრებით აქტიურია სასჯელმისჯილი ყოფილი პრეზიდენტი მის დესტრუქციულ მიმდევრებთან ერთად. მათ მორიგ ჯერზე იწვნიეს ამჯერად მართლაც საბოლოო მარცხი. რევანში საქართველოში ვერ შედგა და ვერც ვეღარაზრო შედგება, ვერც ხალხისა და ისტორიის მიერ გასამართლებული ფიგურების და ვერც მათ ფრთებქვეშ გამოზდილი ფერნაცვალი სუბიექტების მიერ. რაც მთავარია, საქართველოში, ვიდრე ქართული ოცნება მყარად დგას, ვერ მოხდება გარე ძალების მიერ მართული, ცალფეხზე მდგომი ხალხით დაკომპლექტებული, ნაირ-ნაირი სახელებისა და სათაურების ქვეშ შექმნილი პარტიების თარეში. ამ არჩევნებზე ჩვენ დაუპირისპირდით სწორედ ასეთ გარედან მართულ, კოორდინირებულ და ერთიან ძალისხმევას. სწორედ ამიტომ ეს იყო და არის ბრძოლა დავითისა და გოლიათისა, სადაც გამოიმარჯვა სიმართლემ, გონიერებამ და სამშობლოს სიყვარულმა, რადგან ჩვენ ვართ ღმერთის, სამშობლოს და ადამიანის მხარეს. მეგობრებო, არც თანამედროვე რთულ გეოპოლიტიკურ ვითარებაში და არც ისტორიულ წარსულში უცხო ქვეყნის ჩარევა ჩვენთვის უცხო ხილი არ ყოფილა. ყველა ქვეყანა, მეზობელი თუ შორეული, თავისი ინტერესის სასიკეთოდ მოქმედებს. რაც უფრო დიდია ქვეყანა, რაც მეტი რესურსი და შესაძლებლობა გააჩნია, მით უფრო ქმედითი და ძლიერია მისი გავლენა. თუმცა ისტორიულადაც და თანამედროვეობაშიც ყველაზე ეფექტურ ძალად შინაური მტერი გამოიყენებოდა. ციხე შიგნიდან წყდება. სწორედ ამიტომ გავლენის მოსაპოვებლად უცხო ძალა სწორედ შიდა დასაყრდენს ეძებს.
თანამედროვე სამყაროში გავლენის როგორც არეალი, ასევე ინსტრუმენტები მრავალფეროვანი და დახვეწილია. თანამედროვე ცოდნის ტექნოლოგიები უზრუნველყოფენ, რომ სხვისი გავლენის მატარებელმა პირებმა ხანდახან თავადაც არ უწყიან სინამდვილეში რას და ვის ემსახურებიან. ამაში თავის როლს თამაშობს ყალბად და სტერეოტიპების სახით ჩანერგილი ღირებულებები. ფეტიშად ქცეული და შინაარსისგან დაცლილი ფასეულობები ადამიანს დაუფიქრებელი და გაუაზრებელი მოქმედებისკენ ისე უბუძგებენ, რომ საკუთარ ცხვირზე შორს ვერაფერს ხედავს. ასეთ ადამიანებს უჭირთ სახელმწიფოს ინტერესის, მისი რაობის, პოლიტიკისა და შორსმიმავალი გეგმების დანახვა. გავლენის ამგვარ გამტარებელთან ერთად არსებობს უცხო ინტერესების სრულიად ნათლად და გააზრებულად მსახურნიც. მათი სამშობლო სხვაგანაა, მათი იდენტობა უცხო და სტერილურია. მათი ჭკუა მოკლეა და ბუნება კი ვიწრო. ისინი გარე ძალებისთვის ყველაზე მყარი დასაყრდენია. ზოგიერთი ქართველის მოკლე თვალსაწიერი, აზროვნების სიმწირე და ჭარბი ემოციურობა ის მდგენელებია ჩვენი ქვეყნის ისტორიაში სწორი მიზნების რეალიზების გზაზე ძვირად რომ დაგვჯდომია. ბედისწერა იმგვარად დაყვა, რომ ქართველს თითეული საფეხურის გავლაში ხშირად ძვირის გადახდა უწევს. სამწუხაროა, რომ ზოგიერთი ხშირად საკუთარ მაგალითზე ვერ სწავლობს ჭკუას. არადასწორი ჭკუა და გონიერებაა ის გამორჩეული ნიშნაგანი, რასაც ჩვენი წინაპარი აფასებდა. ჩვენი უახლოესი წინაპრის დანატოვარია ნატრა და ოცნება, რომელიც ერთ ფრაზაში გამოითქვა: ჩვენი თავი ჩვენადვე გვეყუდნეს. ილია ჭავჭავაძის ეს ამოძახილი 19 საუკუნიდან დღემდე ექო ჩაგვესმის. ამ მაქსიმის ხორჩესმა ყველა დროსა და ჟამში თავის ფორმას და შინაარს იძენს. იძენს იმის და მიხედვით, რომელ დროს, რომელ მართოს, რომელ თაობას, როგორ ესმის დამოუკიდებლობა და თავისუფლება. სწორედ თავისუფლებისა და დამოუკიდებლობის გზაზე შედეგიანად სიარულია ქვეყნის ეროვნული ინტერესი. ნაცვლა ჩვენი წინაპრების დანატოვარზე ფიქრისა და მათი გამოცდილების გააზრებისა, დღეს ჩვენი თანამედროვეებისგან დაუფიქრებლად წამოსროლილ სიბძნეთა პირისპირ ვდგავართ. თუ უცხოეთი გეტყვის, ცალფეხზეც უნდა დადგე. რადიკალურ ოპოზიციაში ამის მთქმელი და ამგვარად მოაზროვნე არაერთი ადამიანია. უცხოეთის ყალბი ელვარებისგან თვალმოჭრილი ოპონენტები საკუთარ უფალს უგულებელყოფენ, წინაპართა დანატოვარს არ დაგიდევენ, ყველაფერს უცხოს კი ნებით შესთფიან. სწორედ ამიტომაა, რომ მათ არც უფიქრიათ და არც ესმით, თუ რა არის მათი ეროვნული ინტერესი, რა არის სხვისი. მათთვის სამყარო არ იყოფა ჩვენებად და უცხოებად, საკუთრად და სხვისად. ნაცვლად ამისა, თანამედროვე პოლიტიკას ინფანტილურად კარგებისა და ცუდების კატეგორიებით ზომავენ. სწორედ ამიტომაა ჩვენი მთავარი მტერი პირველ რიგში უმწიფრობა და ინფანტილიზმი, ისი შედეგებიც საკუთარ თავზე არაერთხელ გვიწვნია. საბედნიეროდ საქართველოში დადგა დრო მეტი ფიქრის, განჯის, წინდახედულობის, მეტი გონიერებისა და შორსშეტელობის, სიბძნისა და გამჭრიახობის. მეგობრებო, 35 წლის წინ საქართველოს საბჭოთა კავშირისგან გამოყოფის პროცესი დაიწყო. მომაკვდავი იმპერიისგან განთავისუფლების გზა 15 რესპუბლიკისთვის განსხვავებული აღმოჩნდა. ზოგი პირველი ჟამის მუშაკი აღმოჩნდა, ზოგი კი მე-11-ის. ამ ურთულეს კატაკლიზმას ზოგი უნებლად დაუძრა, ზოგი ნანგრევებმა მოიყოლა, ზოგმა კი ზომაზე მეტი ფასი გადაიხადა. საქართველოს თავისუფლების მოპოვების გზა ძვირად დაუჯდა. სწორედ ამიტომ სჭირდება ჩვენს მონაპოვარს განსაკუთრებული მოვლა და გაფრთხილება. წელს ჩვენ ვიზეიმეთ ქვეყნის მთელ ტერიტორიაზე ჩატარებული რეფერენდუმის შედეგად გამოცხადებული დამოუკიდებლობის 33 წლის თავი. ამ ისტორიულ დღეს რეფერენდუმზე ქართველმა ხალხმა თავისი უზენაესი ნება განაცხადა, ყოფილიყო დამოუკიდებელი, სუვერენული და თავისუფალი. რეფერენდუმიდან ძალიან მალე ჩვენ მოიპოვეთ თავისუფლება, ჩვენი სუვერენიტეტი და შევუდეგი დამოუკიდებლობის განხორციელების რთულ და ეკლიან გზას. გოლგოთისკენ მიმავალ ამ გზაზე არაერთხელ შევფეხდით, ჩავიმუხლეთ, სიმწარე ვიწუნიეთ, თუმცა ავათუ კარგად დღევანდელ დღემდე მოვაღწიეთ. 26 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებით დე-ფაქტო რეფერენდუმის სახით შედგა. ქართველი ხალხი დადგა ცალსახა არჩევანის წინაშე, როგორი მომავლისთვის დაეჭირა მხარი. აერჩია თავქარიანობა თუ აერჩია გონიერება? აერჩია ინფანტილიზმი თუ აერჩია სიმწიფე? აერჩია უცხო იდენტობა თუ აერჩია ტრადიციული ფასეულობები? აერჩია ქვეშევრდომობა თუ აერჩია დამოუკიდებლობა? ხალხმა თქვა თავისი სიტყვა
და აირჩია ქართული ოცნება. ხალხმა მოგვანიჭა თავისი უზენაესი ლეგიტიმაცია და სწორედ ამიტომ მე ვდგავარ აქ თქვენს წინაშე აღჭურვილი სიმართლით და საკუთარი მისიის სრული გაცნობიერებით ვემსახურო სამშობლოს, ჩვენს ქვეყანას, ერთიან საქართველოს. მე ვდგავარ აქ, რათა თქვენთან ერთად ვემსახურო ჩვენს ეროვნულ ინტერესს. ჩვენი ეროვნული ინტერესი კი მარტივია. ჩვენ უნდა გავამთლიანოთ ჩვენი სამშობლო და განვავითაროთ ჩვენი ქვეყანა. კეთილდღეობა უნდა შევიდეს ყველა ოჯახში. ეს არის ჩვენი ქართული ოცნება, ერთიანი, ძლიერი, დამოუკიდებელი საქართველო. მეგობრებო, 2022 წლის 24 თებერვალს მსოფლიო შეიცვალა. ევროპა და ბუნებრივია საქართველოს მეორე მსოფლიო ომის შემდეგ უპრეცედენტო მასშტაბის ომის მომსწრე გახდა. მიმდინარე ომს გააჩნია ცხელი წერტილები, ფრონტის ხაზი და ცეცხლის არეალი და გააჩნია ამ ომის ზემოქმედების არეალი. საქართველო ამ არეალის ერთ-ერთი ყველაზე მოწყვლადი ტერიტორიაა. ამ რთული გამოწვევის ფონზე საქართველოს პარლამენტმა და მთავრობამ გამოიჩინა გონიერება, წინდახედულება და შორსმჭედელობა, რათა დაეკავებინა ის ერთადერთი სწორი და მტკიცე პოზიცია, რომელსაც განახობდა ჩვენი ქვეყნის ეროვნული ინტერესი. მიმდინარე ომის ფონზე ქვეყანამ შეინარჩუნა საკუთარი გეოპოლიტიკური ვექტორი, გააგრძელა ევროინტეგრაციის პროცესი და ამის შედეგად მივიღეთ კანდიდატის სტატუსი. ქვეყანამ შეინარჩუნა მშვიდობა და ამის შედეგად არ აღმოჩნდით ამ ომის მონაწილე. ქვეყანამ უარი თქვა ორმხრივ სანქციებზე და ამის შედეგად შევინარჩუნეთ ეკონომიკური განვითარების დინამიკა. მართველი გუნდი მტკიცედ დაუხვდა იმ პროვოკაციებსა და ხაფანგებს, რისკენაც გვიბიძგებდა ზოგიერთი დაუძინებელი მეგობარი და სწორედ ამ გამოცდილებით, ამ შედეგებით, ამ მაგალითით წარსკა არჩევნებზე. მრავალჭირნახულმა და უკვე გამოცდილმა ქართველმა ხალხმა მისმა სრულმა უმრავლესობამ ეს დაინახა და თავისი ხმით ამ პოლიტიკას დემოკრატიული ბეჭედი დაასვა. მეგობრებო, ქართული ოცნება ამ არჩევნებზე ამორჩევის წინაშე წარდგა მძიმე 20-წლიანი ციკლის დასრულების შემდეგ. მე მინდა მოკლედ გავიხსენო ეს პროცესი. 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებზე ქართულმა ოცნებამ გამოიმარჯვა რევანშიზმის მორიგი მცდელობის ფონზე. რადიკალური ოპოზიციის ძირითად მასშტაბურ გოლად უკვე მაშინვე იქცა პოლიტიკური დღისდასრულის მქონე ზოგიერთი არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელთა გაყალბებულმა და დამალულმა პარალელური დათვლის შედეგებმა და შეფასებებმა 40 დღის განმავლობაში აჯანჯღარა ქვეყანა. ოპოზიციური პარტიები რუსთაველის გამზირს მორიგ რევოლუციის და არეულობის მცდელობით მოედნენ, სრულად ხელოვნურად, შეთხზული და შეთითხმილი საბაბებით მოახერხეს პოლიტიკური კრიზისის შექმნა. ამგვარ პირობებში გავედით 2021 წლის თვითმმართველობის არჩევნებზე, სადაც ახალი ხაფანგი დაგვახვედრეს. თქვენ ყველას გახსოვთ უცხოური სპეცოპერაციის შედეგად არაჟნის კონტეინერით ქვეყანაში შემოპარებული ყოფილი პრეზიდენტი, რომელიც საარჩევნო ღამეს შედეგების ამოსაყირავებლად და არჩევნების ჩასაშლელად თბილისში ფარულად ჩამოვიდა. სამართალდაცავი ორგანოების სიფხიზლემ და გუნდის სიმტკიცემ მაშინ ეს სცენარიც აღკვეთა. 2022 წლის ადრეულ გაზაფხულზე კი რუსეთი თავდაესხა უკრაინას და ვითარება სრულიად შეიცვალა. მსგავსი მოვლენა, რომ მოსალოდნელი იყო, ეს თვეებით ადრეც ჩანდა და მართველი გუნდი პროცესის ამგვარ განვითარებას მომზადებული შეხვდა. სწორედ ამიტომ ჩვენ გამოიჩინეთ ის სიმტკიცე და პრინციპულობა, რაც უკვე ვახსენე. მაშინ გამოჩნდა ყველაზე თვალნათი, რომ არსებობდა სხვაობა ჩვენს ეროვნულ ინტერესსა და სხვათა ინტერესს შორის, რომელსაც ურა პატრიოტულმა მეხუთე კოლონამ უმალ აობა მხარი. ჩვენ გვახსოვს ომის დაწყებისთანავე უკრაინელებზე მეტი უკრაინელები, მოხალისეთა თვითმფრინავებით გაგზავნის, იარაღის მიწოდების, სანქციების დაწესების მოწოდებები და სხვა ისეთი დესტრუქციული ქმედებები, რაც საქართველოს ომის ნაწილად აქცევდა. ქვეყნის ყევა არ დასრულდა არც მას შემდეგ ახალ-ახალი საბაბებით. მოსახლეობის ძღელვარებას ხან კანდიდატის სტატუსი ცდილობდნენ, ხან მოლაპარაკებების გახსნით, ხან გამჭვირვალეობის კანონით და ბოლოს რეფერენდუმად ქცეულ არჩევნებზე დაიწყეს ლაპარაკი. ქართულმა ოცნებამ მიიღო რეფერენდუმის გამოწვევა. ჩვენ ვთქვით, რომ დღეს მსოფლიოში მთავარი გამოწვევა ომია, ხოლო განსაკუთრებული ძალისხმევის საგანი კი მშვიდობა. ჩვენ წარმოადგენთ ჩვენი განვლილი წლების მიღწევები, წარმოადგენთ მომავლის ხედვა, გეგმა და მისაღწევი მიზნები. ჩვენ გვენდნენ მადლობა ჩვენს ამომრჩევლებს.
მადლობა ჩვენ სამომჩვევებს და სრული გაკიცხვა იმ ოპოზიციურ პარტიებს, რომლებიც ასე უდიერად და უპასუხისმგებლოდ მოიქცნენ საკუთარ ამომრჩევლებს. ჩვენს მოქალაქეებს, რომლებიც მოატყუეს, გამოიყენეს, სიმართლეს სიცრუეს შეასაღეს, სამართლიანი არჩევნები კი გაყალბებულად და მათ გრძნობაზე ითამაშეს. ნაცვლად იმისა, რომ ისინი ღირსეულად წარმოადგენენ ამ დარბაზში საკუთარი ამომრჩევლის ინტერესებს, ისინი აგრძელებენ ყევას, ტყუილს და ქვეყნის მტრობას. ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ მათი ამომრჩეველი ჩვენი მოქალაქეებია და ჩვენ ისინი უნდა დავიბრუნოთ. ჩვენი წმინდა ვალია, რომ დავანახოთ სიმართლე, დავანახოთ რადიკალური პარტიების ირაციონალური, სიცრუეზე აგებული სახე და ჭეშმარიტების სახელით ტყუილის მონობისგან გავათავისუფლოთ. მათ უნდა ჰქონდეთ მოქმედების და არჩევანის თავისუფლება საკანონმდებლო ორგანოში წარმოადგენონ პარტიებმა და პასუხისმგებლიანმა წარმოადგენონ პატრიოტმა და პასუხისმგებლიანმა პარტიებმა. მეგობრებო, ჩვენი სამშობლო აგრძელებს 34 წლის წინ მოპოვებული თავისუფლებისა და დამოუკიდებლობის გზაზე სიარულს. წინა მოწვევის პარლამენტმა ყველას ანახა, რომ ჩვენი პატარა ერისთვის ჭეშმარიტი დამოუკიდებლობა და სუვერენიტეტი წმინდა რამაა. სოფლიოში არსებობენ ერები, რომლებიც საუკუნეების განმავლობაში ცხოვრობდნენ და ცხოვრობენ არათუ სახელმწიფოს, მამულის გარეშეც კი. მათ თავისი გადარჩენის ფორმულა ასეთ პირობებში გამოიმუშავეს. ჩვენი ცხოვრების წესი და ბუნება კი სხვა. ჩვენი გადარჩენის ფორმულა ჩვენს თვითყოფადობასა და სახელმწიფოებრიობაშია. ამიტომ იყო, რომ მაშინაც კი, როდესაც უცხო მართველობას გვახვევდნენ თავს, ქართველები ყოველთვის პოულობდნენ გზას, სივრცეებს, სფეროებს დამოუკიდებლობის მცირე კუნძულების შესაქმნელად. ეძებდნენ და პოულობდნენ იმიტომ, რომ ჩვენ 3000-სლოვან გენეტიკურ მეხსიერებაში გვაქვს ის, რასაც ილია ჭავჭავაძემ 160 წლის წინ ჩვენი დამოუკიდებლობის მთავარი ფორმულის სახე მისცა. ჩვენი თავი ჩვენადვე გვეყუდნის. ჩვენი თავი ჩვენადვე უნდა გვეყუდნეს იმისთვის, რომ დავიცვათ ჩვენი სამი მთავარი საუნჯე: ჩვენი მამული, ჩვენი ენა და ჩვენი სარწმუნოება. მეგობრებო, სამი წლის წინ, როდესაც საქართველოს პარლამენტმა თავმჯდომარედ ამირჩია, მე დავდე პირობა, რომ თქვენთან ერთად ვიდგებოდი საპარლამენტო სუვერენიტეტის სადარაჯოზე. მეათე მოწვევის პარლამენტმა ეს განსაკუთრებით შეძლო. ახლაც მინდა თქვენს წინაშე და თქვენთან ერთად დავდო პირობა, რომ საქართველოს პარლამენტი მოусმენს ყველას, მაგრამ იმოქმედეს მხოლოდ ქართველი ხალხის ეროვნული ინტერესების შესაბამისად. ეს იქნება ჩვენი გეგმაც და ჩვენი მიზანიც. ღმერთი იყოს ჩვენი სამშობლოს ფარგლებში. დიდი მადლობა ბატონ შალვა, ერთი სიამოვნება იყო ამ სიტყვის მოსმენა და იმედიანი სიტყვისათვის დიდი მადლობა ჩემი თაობის ადამიანების სახელით და ახალგაზრდების მითუმეტეს, რომელიც აი იმ სასწაული ქვეყნის მომავალს ჭედენ ჩვენთან ერთად და მათი ძალას რო გზნობთ, მათ ძალას და თანადგომას, იმიტომ რომ ჩვენი გზა არის სწორად არჩეული და დასახულ მიზანთან უცილობლად მივა. შეკითხები ხომ არ არის ბატონ შალვასთან? დარბაში შეკითხები არ არის. დიდი მადლობა. მაშინ არის გამოსვლები და აქაც უფრაქციო დეპუტატებს თუ აქვთ სურვილი, ასეთი არ არის. ოპოზიციას ვერ ხედავ და არ არის, მაგრამ ფრაქციის სახელით ბატონ მამუკა მდინარაძეს თქო. რეგლამენტი 10 წუთი მოითხოვა ბატონი მამუკა. მოგესალმებით ბატონო კოლეგებო, მიესალმები ჩვენ საზოგადოებას. უნებრივია მხარდაჭერა პირველ რიგში, ჩემი გამოსვლის მთავარი მიზანიც ეს არის. ამ შემთხვევაში ფორმალობას და რეალობას ამას მოითხოვს, რომ ბატონ შალვას გამოუცხადოთ უმრავლესობის სახელით, თქვენ სახელით თქვენი ნებართვით ნდობა და მისი განვლილი საქმიანობა ამის სრულ საფუძველს გვაძლევს და თანამორჩებულს გვაძლევს, რომ შალვა ბაბუაშვილი არის ის ადამიანი, რომელმაც დაიმსახურა არამხოლოდ უმრავლესობის, არამედ ყველა ობიექტური ადამიანის ნდობა და ბუნებრივია საპარლამენტო უმრავლესობა მას ხარს დაუჭერს, ასევე ვისარგებლებს შემთხვევით და სულ რამდენიმე წინადადებით მეც ბატონი შალვას პათოს გავაგრძელებ ჩატარებულ არჩევნებთან დაკავშირებით. პირველ რიგში მინდა ყველა ამომრჩეველს,
გადაუხადა დიდი მადლობა, გადაუხადა უღრმესი მადლობა იმისათვის, რომ მართლა ძრთულია, ნდობა მოიპოვო მეოთხე ჯერზე და შენ საზოგადოებამ მოგცეს მანდატი, რომ შენ სამშობლოს ემსახურო ამდენი ხნის განმავლობაში. მე მინდა მადლობა გადაუხადო ცენტრალურ საარჩევნო კომისიას, რომელმაც ობიექტურად, ზედმი წევნით სწორად ჩაატარა საარჩევნო პროცედურები, ვიღაც უფასებს ამას, ვიღაც არა, მაგრამ ყველა ობიექტურმა ადამიანმა, ზოგმა ჩვენმა ოპონენტმაც კი თავის გულში ძალიან კარგად იცის, რომ არათუ იმ ყვადაღებული მოგონილი რაღაც სასაცილო 300,000 ხმის, არამედ 300 ხმის გაღალბების მტკიცებულებაც კი ვერ დადებდნენ, იმიტომ რომ ასეთი ბუნებაში არ არსებობს. მე მინდა მადლობა გადაუხადო მთავრობის შემადგენლობას, ყველა საჯარო მოხელეს, რომელიც უზრუნველყოფდა თავის მხრივ ინსტიტუტების გამართულ მუშაობას და მინდა ვისარგებლო ასევე შემთხვევით და პერსონალურად ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ბატონ ბიძინა ივანიშვილს, რომელმაც მოგცა საშუალება იმისა, რომ ესე თამამად ამაყად ვთქვათ, რომ ჩვენ სამშობლოს ვემსახურებით და არასდროს გადავალთ ამ არც მესის, არც რეალურ ქმედებას და არასდროს გვექნება იმისი შიში, რომ რაღაცნაირად ეს თავარი ხერძი ჩვენი მოქმედებისა რაღაც კითხვის ნიშნის ქვეშ შეიძლება დადგეს. პირიქით, როდესაც ცალფეხზე დგომაზე ლაპარაკობდით და როდესაც ისინი ლაპარაკობდნენ, რომ დიახ, ცალფეხზე უნდა დადგოთ, თუ ევროპა გვეტყვის, ან ნებისმიერი ვინც და რაც არ უნდა იყოს, ჩვენ გვაქვს იმისი მყარი საშუალება, ბატონო ბიძინას ლიდერობით, რომ ორფეხზეც ვიდგეთ, ეროვნულ ინტერესებსაც ვემსახუროთ. ასე დაიწყო 2011-12 წლები და ასე გაგრძელდება მანამ, სანამ ჩვენ და ნებისმიერი სხვაც ჩვენ არ ვაპირებთ შეიძლება მუდმივად უმრავლესობაში ყოფნას, მაგრამ სანამ არ იქნება ეროვნული ძალები ოპოზიციაში, მანამდე იქნება ქართული ოცნება ხელისუფლებაში და მანამდე ქართული ოცნების ასრულებაზე ვიზრუნებთ და რაც შეიძლება ჩქარა და მალე ჩვენ გაერთიანებული ქვეყნის პარლამენტის წარმომადგენლები უნდა ვიყოთ აფხაზეთთან და ცხინვალის რეგიონთან ერთად. ასე რომ თქვენ პერსონალურად ძალიან დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისათვის, რომ ასე თამამად და ამაყად ლაპარაკობთ. მადლობა ყველას, მედიას უროსი მადლობა გულწრფელი. და როდესაც ჩვენ ამ თემებზე ვლაპარაკობთ, მე მინდა ვუსურო არა საპარლამენტო უმრავლესობას, მე მახსოვს თქვენი პირველი სიტყვები, ბატონო ბიძინა, თქვენც ამაზე ფიქრობდით და როცა ჩვენ გვამუნათებენ ხოლმე მათ შორის ოპონენტებთან ურთიერთობაში და თქვენ სიტყვებს ხშირად ვიხსენებთ ხოლმე, რომ ჩვენ მათ მოვეპყრობით არა ისე, როგორც ისინი იმსახურებენ, არამედ როგორც ქართული საზოგადოება იმსახურებს და ამისი გაგება ზოგს არ უნდა, ზოგი ვერ იგებდა, მაგრამ რეალურად დღეს ძალიან კარგად გამოჩნდა ამის უკან რა იდგა. ამიტომ როგორც მოკლევადიან, ისე გრძელვადიან პერსპექტივაში ჩვენთვის მაგალითია ასეთი დამოკიდებულება, რომ ქართველი ხალხია ამოსავალი წერტი, საკუთარი სამშობლო ამოსავალი და ამ მთავარი ფაქტორიდან, განუხრელი ფაქტორიდან გამომდინარე მოხარულები ვართ და ყველა სახელით ქართულ ხალხს, თქვენ და ნებისმიერ ამომრჩეველს, ერთ ადამიანსაც კი, ვინც მხარი დაგვიჭირა და ენდობა მოგცა, უდიდესი მადლობა უნდა გადაუხადოთ. ამიტომ ვემსახურებით ჩვენ სამშობლოს, ვემსახურებით იმ მიზნებს, რაც გაცხადებული იყო ჩვენ სლოგანში, შვიდობით, ღირსებით და კეთილდღეობით ევროპისკენ და ჩვენი გაერთიანებული ქვეყნისათვის. უღრმესი მადლობა ყველას, უღრმესი მადლობა თქვენ კიდე ერთხელ, უღრმესი მადლობა თქვენ ჩემომეგობრებო, თქვენ მადლობა მედიას და დიდი მადლობა ყველას იმისათვის, რომ ჩვენ ერთად უნდა ვიშრომო და ესე ამაყად ვიყოთ უმრავლესობაში ერთმანეთის გვერდით. მადლობა მეგობრებო. დიდი მადლობა ბატონ მამოკას, ჩვეული რითმით და ჩვეული შინაარსით მოწოდებული თქვენი აზრისათვის, რომელსაც ყველა ვიზიარებ და ვეთანხმებით და კიდევ ერთხელ ვადასტურებ უდიდეს პატივისცემას იმ დიდი კაცის მიმართ, რომელმაც ყველაფერ ამას დაუდო სათავე, ეს გრძელდება და მიზანი მიღწეული იქნება ისეთი, როგორცაც იმსახურებს საქართველოს ისტორიული წარსული, ხელთუქმნელი წარსული და რომელსაც იმსახურებს მომავალი თაობა. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ბატონო ბიძინა ყველა სახელით. ბატონ შალვა, პროცედურულად ასეა, დასკვნითი სიტყვაც შეგიძლია თქვა, თუ გნებავთ შეგიძლიათ? არისარგებლო დასკვნითი სიტყვით, არისარგებლო. დიდი მადლობა კი ბატონო. მაშინ პაციომო კოლეგებო, ვიცხეთ პარლამენტის თავმჯდომარის არჩევნების პროცედურას ელექტრონული სისტემით. ვთხოვთ გაითვალისწინოთ,
კენჭის ხრა ფარულია. თოთ მოემზადოთ რეგისტრაციისათვის. თოთ ჩართოთ რეგისტრაციის რეჟიმი ყურადღებით. ყურადღებით. მიმდინარეობს რეგისტრაცია. ჩემი ხმაკდა და ბალოთ ბადონებამ რეგისტრაცია გაიარა 98 დეპუტატმა, პარლამენტის 98 დეპუტატმა. ეხლა გადავდივარ ძირითად პროცედურაზე. პარცემულო კოლეგებო, კენჭი ეხება საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის თანამდებობაზე ბატონი შალვა პაპუაშვილის არჩევის შესახებ დადგენილების პროექტს. გაუცხებთ, გადაწყვეტილების მისაღებად საჭიროა არანაკლებ 76 პარლამენტის წევრის ხარდაჭერა. ამიტომ თხოვთ იყოთ ყურადღებით. თხოვთ მოემზადოთ კენჭისთვის. ყურადღებით მოემზადეთ. მიმდინარეობს კენჭის ხრა. უი უკაცრავად თხოვთ ჩართოთ კენჭისთვის რეჟიმი. არჩევის შემდეგ სრულდება ჰიმნი. არჩეულია 4-1 არჩეულია ბატონი შალვა პაპუაშვილი. ბატონ შალვას საქართველოს მე-11 მოწვევის პარლამენტის თავმჯდომარედ არჩევას და პარლამენტს ულოცავ ღირსეული თავმჯდომარის არჩევას. გისურვებ წარმატებებს, როგორც ჩვევია ქართველი კაცის ჯიშსა და მოდგმას, განათლებულისა, ნიჭიერისა და ქვეყნისათვის ერთგულად მსახურისა. თხოვთ, მომზადეთ და დაიკავოთ თქვენი ადგილი.
კოლეგებო მოგესალმებით აქედან. მე მინდა კიდევ ერთხელ მადლობა გადავხადო ქართულ ხალხს მონიჭებული მანდატისთვის და მადლობა გადაგიხადო თქვენ იმ დობისთვის, რომ 11 მოწვევის პარლამენტს გაუძღვე. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. ჩვენ გადავდივართ შემდეგ პროცედურებზე, კერძოდ პარლამენტის თავმჯდომარის პირველი მოადგილის და მოადგილეების არჩევის საკითხი არის. პირველი საკითხი გახლავთ პარლამენტის თავმჯდომარის პირველი მოადგილის არჩევას, რომელსაც მე წარმოვადგენ როგორც პარლამენტის თავმჯდომარე და ეს გახლავთ, რა თქმა უნდა, ბატონი გიორგი ბოლსკი, რომელიც წარმატებით ასრულებდა ამ ფუნქციას წლების განმავლობაში და თქვით, რომ მოემზადოთ რეგისტრაციისთვის. გვექნება ხა რეგისტრაცია, შემდეგ კენჭის ხა. თქვით, ჩართოთ რეგისტრაციის რეჟიმი. ყურადღება მიმდინარეობს რეგისტრაციაზე. რეგისტრაცია გარეპლანოს 98 წევრმა კორუმი არის. კენჭი ეყრება პარლამენტის დადგენილების პროექტს გიორგი ბოლსკი საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის პირველ მოადგილედ არჩევის შესახებ. ხო, ჩართოთ კენჭისხის რეჟიმი. მოძრავა მომხრე ნული ძინამდეი დადგენება მიღებულია ვოლოცავთ ბატონ დიაბოლსკის პირველ მოადგილედ არჩევას ვისურვებ წარმატებულ საქმიანობას. გადავდივართ ახლა პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილეების არჩევაზე. როგორც იცით, უმრავლესობას აქვს უფლება დაასახელოს სამი კანდიდატი, ასევე ოპოზიციას, ოპოზიცია არ იმყოფება აქ. უმრავლესობამ დაასახელა ორი კანდიდატი და მიყვებით ახლა კენჭისხეს პირველეს გახლავთ საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილედ ქალბატონი თეა წულუკიანის დასახელების შესახებ. და რეგისტრაცია აღარ გჭირდება, ვინაიდან ახლა გავიარეთ. კენჭი ეყრება დადგენილების პროექტს თეა წულუკიანის საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილედ არჩევის შესახებ. თქვით, ჩართოთ კენჭისხის რეჟიმი. მოხრენული წინააღმდეგი დადგენილება მიღებულია. ვლოცავთ ქალბატონ თეას პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილედ არჩევას. ჩემთვის დიდი პატივი არის თქვენი მოადგილეობა. შემდეგი ფრაქცია ქართული ოცნების მიერ დასახელებული თავმჯდომარის მოადგილის კანდიდატურა გახლავთ ქალბატონი ნინო წილოსანი. ვლოცავთ მას ამ დასახელებას. კენჭი ეყრება დადგენილების პროექტს ნინო წილოსანის საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილედ არჩევის შესახებ. თქვით, ჩართოთ კენჭისხის რეჟიმი. მომხრე ნული წინააღმდეგი დადგენილება მიღებულია. ულოცავთ ქალბატონ ნინოს პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილედ არჩევას, უსურვებ წარმატებულ საქმიანობას. ერთი კენჭისხალ დაგვრჩა, კერძოდ წეღან სამანდატო კომისიის ხელმძღვანელმა წარმოადგინა დადგენილების პროექტი პარლამენტის კომიტეტების წევრთა რაოდენობის განსაზღვრისა და პარლამენტის კომიტეტებში პროპორციული წარმომადგენლობის კვოტების დამტკიცების შესახებ. თქვით, ჩართოთ კენჭისხის რეჟიმი.
86 მომხდენული წინააღმდეგი დადგენილება მიღებულია. კოლეგებო, ახლა გამოვაცხადეთ შესვენებას 15 წუთს იმისთვის, რომ ფრაქციამ დაასახელოს კომიტეტის წევრები, კომიტეტის თავმჯდომარეების კანდიდატურები და 15 წუთში შევიკრიბებით და ავრჩევთ კომიტეტების თავმჯდომარეებს 15 წუთის შესვენება.